Iată de vistarist twistirce, ahaldaz da jurista asociației Stutaisis, Piliel, Masam Tradiași, Tamul Idebeli proiectis prezentația MOAC, o prezentație, Sam Tradiași, municipalitate, Isham Zvonel, Basal Kusarčeno, Komisii, Sarobidiara, Sam Tarubo, Sertoris, Armomadrien, Lebies, Rebotrien. Și ahaldaz proiectis proiectis Sabolo, Andarișic, Armomadrien, Smihabuli, Šedebi, de recomandacie, Bibadeti, Sarčeno, Gare, Musta, Sam Džobeseblat. Proiectis da finanțebuli, Šertebuli, Štate, Bisal, Čus, Demokratis, Janitare, Bisim, Cire, Sagranto, Programi, Smir. Ჩვენ წარმოადგენთ ჩვენს მიერ განხორციელებული აქტივობები და მიღებული შედეგები და ასევე ჩვენს მიერ საბოლოო ანგარიში, რომელშიც შესული არის აგრეთვე ჩვენს მიერ განხორციელებული კვლევა მოქალაქეთა ინფორმირებულობის და ჩართულობის დონის. საბოლოო ჯამში რაც რეკომენდაციებია მომზადებული, სწორედ მიზნაცის ახალთ იმას, რომ მინერდა წესაც საარჩევნო წელია, გაიზარდა საარჩევნო წელი და ზოგადად ყველა წელს საარჩევნოა საქართველოში, ამიტომ რომ ეთყედა სამუდამოდ იყოს ისეთი საარჩევნო კოდექსი მიღებული და ზოგადად კანონმდებლობა, რომელიც არჩევნებს არეგულირებს, ზოგადად უფრო კარგ დემოკრატიულ და თანაბარ ხელმისაწვდომ გარემოში ხდებოდა სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებს.